Tezkonda ძალიან საინტერესო შეხვედრა საქართველოს სოფლის მეურნეობის აკადემიის ხელმძღვანელობასთან ხელმოწერილი იქნა მემორანდუმი, რომლითაც განისაზღვრა სამინისტროსა და აკადემიას შორის ურთიერთობის ის არეალი, სადაც მჭიდროდ უნდა იყოს ჩართული საქართველოს მეცნიერება. Თვითონ სოფლის მეურნეობის განვითარება გადის გარკვეულ ეტაპებს საქართველოში, საქართველოს მთავრობის დახმარებით გვაქვს ძალიან კარგი მიღწევები, რომელიც ასახულია კონკრეტულ ფაქტებში, მაგრამ გვჭირდება მეტი მეცნიერება, მეტი მიღწევები, მეტი კვლევები, მეტი ინოვაცია. Აქ ძალზე მნიშვნელოვანია საქართველოს მეცნიერული პოტენციალის გამოყენება და ფიქრობ დღეს სწორედ აი ასეთ მიდგომებს ჩაეყარა საფუძველი. Დღევანდელ ეტაპზე ეს აუცილებელი იყო ახალი ხედვებით, ახალი სპეციალისტების ჩართვით, ასე რომ ფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია. Ბევრი საკითხები იქნა განხილული დღევანდელ შეხვედრაზე და სწორედ ეს ყველა საკითხები მიმართული იყო თუ როგორ უკეთესად მოვახდინოთ ჩვენი ურთიერთთანამშრომლობა, რომ სოფლის მეურნეობა, ჩვენი ქვეყნის სოფლის მეურნეობას ხელი შევუწყოთ შემდგომში მის აღორებაში.